ბერლინიდან დაახლოებით 35 კილომეტრში, ქალაქ ორანიენბურგში არსებობს ადგილი, სადაც კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე შემზარავი ტყუილი ჯერ კიდევ ჭიშკარზე აწერია. შრომა თავისუფლებს, ეს სიტყვები 10,000-ობით ადამიანმა სწორედ ამ ჭიშკრიდან შესვლისას წაიკითხა, მაგრამ არც ერთ მათგანს თავისუფლება არ ელოდა. 1936 წელს ნაცისტურმა გერმანიამ აქ საქსენჰაუზენის საკონცენტრაციო ბანაკი ააშენა. თავდაპირველად აქ პოლიტიკური პატიმრები მოჰყავდათ, მოგვიანებით ებრაელები, სინტები და რომები, იეჰოვას მოწმეები, ჰომოსექსუალები, საბჭოთა სამხედრო ტყვეები და ყველა ვისაც რეჟიმი არასასურველად მიიჩნევდა. აქ ადამიანებს სახელს ართმევდნენ, ნომრით მიმართავდნენ, შრომას კი სასჯელად აქცევდნენ. სწორედ ამიტომ არის ეს წარწერა ასეთი შემზარავი. ის უბრალოდ ტყუილი არ იყო, ის სისტემის ნაწილი იყო. დღეს ამ ჭიშკარში ისევ შეგიძლია გაიარო. ბარაკების ნაწილი დგას, საგუშაგო კოშკებიც, ეზოც, სიჩუმეც, მაგრამ ყველაზე მძიმე მაინც ეს ორი სიტყვა, შრომა თავისუფლებს. რადგან აქ კარგად ხვდები, რომ ტოტალიტარული რეჟიმები მხოლოდ ადამიანებს კი არ ანადგურებენ, ისინი სიტყვებსაც ანადგურებენ, სიტყვებს ახალ მნიშვნელობას აძლევენ. თავისუფლება აღარ არის, შრომა აღარ არის, სიმართლე აღარ არის. 1945 წელს ბანაკის საბჭოთა არმიამ გაათავისუფლა. მაგრამ ამ ადგილის ისტორია ამით არ დასრულებულა. 1945-დან 1950 წლამდე აქ საბჭოთა სპეცსამსახურების სპეციალური ბანაკი ნომერი 7, მოგვიანებით კი ნომერი 1 ფუნქციონირებდა. ამ წლებში აქ 10,000-ობით ადამიანი დააპატიმრეს, ბევრი შიმშილით, ავადმყოფობითა და მძიმე პირობებით დაიღუპა. ამიტომ საქსენჰაუზენი მხოლოდ ნაცისტური ტერორის ადგილი არაა. ის გვახსენებს, რომ ადამიანებს ღირსებას სხვადასხვა რეჟიმი სხვადასხვა სახელით ართმევს. დღეს ეს ადგილი მემორიალია იმისთვის, რომ სიტყვების მნიშვნელობა არასოდეს დავკარგოთ. ამ ჭიშკარზე არსებული ორი სიტყვა ისტორია აღარაა, ის გაფრთხილებაა, რომ ტრაგედიები ხშირად ერთი პატარა პოლიტიკური ტყუილით იწყება.